ძალიან მიყვარს თქვენი დოკუმენტური ფილმებიდან, ყველა მიყვარს, მაგრამ ერთ-ერთი განსაკუთრებულად არის ილია ჭავჭავაძის მკვლელობა. ხო. რავი, ალბათ ილიასნაირი დიდი ფიგურა ჩვენ ისტორიაში არ ყოლია, კი. რა თამაშობდა? კი, სხვა თამაშობდა, კი, ბანკო უყარდა. ხო და მოიცავი საკ, ივანა მეონარგიას არის დაწერილი, მოდიში ახლა. არა, პირიქით. ივანა მეონარგიას აქვს დაწერილი, რომ თამაშობდა მე იმაში რა ქვია, საგურამოს მაშინ რა ქვია, მუზეუმში დანახი მაქვს ილიამ მაგიდა, კი. რომელიც ჩამოიტანა მე მგონი ბერლინიდან თუ რაღაც ეგეთი, ჩამოიტანა მოკლედ საზღვარგარეთიდან რა, სათამაშო მაგიდან. ხო და ივანა მეონარგიას აქვს ეგეთი რაღაცა, რომ ნუ თურმე წააგო, რა ვიცი, ძალიან ბევრი ფული წააგო რა. და ნუ გამოვიდა ახლა რაკენა წააგო, საშინელ ხასიათზე გააჩერა ეტლი და ერთი თუნიანი ჰქონია დარჩენილი რა და ჩაჯდა ამეთში და წამიყვანა უთხრა რა და ნუ წაიყვანა ახლა სახში მიიყვანა და ესე უწერე გაუტეხელი თუმნიანიედო ანუ მთლია დაუხურდავებელი რა ესე უწერია ერთი რამდენი დღის ვიკითხულობდი მაგას და მიაწოდა და ესო ბატონო თუმნიანიაო დაიტოვეო უთქვავს ილიას და გადმოვიდა რა წაგებული აქვს ყველაფერი აღა თუმანი ხო ხდება რა ერთი 100 თუმანი აქვს წაგებული და როგორც ჩანს ბატონო თქვენ დღეს წარმატებული დღე ქონდა და ყოველთვის ეგეთი წარმატებული დღე ქონდა. მეგობრებო, თუ ილიასნაირ საქმეს გაუკეთებთ, საქართველოს რამდენიც გინდათ იმდენი ითამაშეთ, ილიას დონის საქმეები აკეთეთ. მაგრამ თამაში მაინც ნუ გადაყვარდა. ილი არ გადაყვარდა. არ გადაყვარდა, რა თქმა უნდა და იმიტომაც ხია ერის მამა. კი, ზომიერება იცოდა ყველაფერში.